გამარჯობათ, მოგესალმებით ქართული ტელევის ტელემაყურებლებო, მე ვაჟა ოთარაშვილი ვაგრძელებ გადაცემათა ციკლს ლიტერატურა, ხელოვნება, სულიერება. სანამ ჩემ ძვირფას სტუმარს წარმოგიდგენთ, შესანიშნავ პოეტს ლევან ლორთქიფანიძეს, მინდა მანამდე ასევე ჩემი მეგობრის, ცნობილი პოეტის და ჟურნალისტის, საოცარი გაზეთის „ასავა დასავალის“ მთავარი რედაქტორის ლაშა ნადარეიშვილის ბრწყინვალე ლექსი წაგიკითხოთ, რომელსაც ჰქვია „ვაი დედა, ეს რა ვნახე“. მე შემძარა ამ ლექსმა, გამაოცა და რაღაცნაირი სიკეთით და იმედით ამავსო. 100,000 გმირად დარჩა, ვინც არ გმობდა ქრისტეს სახელს, მტკვარზე ეგდო სისხლის ფარჩა. ვაი დედა, ეს რა ვნახე, არ დანებდა დედოფალი, ჯალათს გაზით მკერდის ამხევს, შენ ყოლია ერო ქალი. ვაი დედა, ეს რა ვნახე, ძვინვარებდა მოურავი, შვილს დასქერდა, ყელში ნახმლევს, მიენდობა შახსნურავინ. ვაი დედა, ეს რა ვნახე, ძმებს მარხავდა ბაზალეთი, ძმებზე ბოღმის გადამნახველს, დუმდა გვამთა ლაზარეთი. ვაი დედა, ეს რა ვნახე, ზღვაც ტიროდა ანაკლის, ტყვეებს გაღმა განასახლებს, ახლაც ვისმენ ანას კივილს. ვაი დედა, ეს რა ვნახე, იარებით დაიხლიჩა მამლუკების პირის სახე, აქეთ გოჩა, იქით ხვიჩა. ვაი დედა, ეს რა ვნახე, ყრმარ შერჩარსად გრწანის, ღალატისგან ცრემში ნახვევს, მზეთ შეიქმნა დასაკრძალი. ვაი დედა, ეს რა ვნახე, არ მესროლოთ ილია ვარ, მიაძახავის მზრახველს, თოფმა მაინც იგრიალა. ვაი დედა, ეს რა ვნახე, პირდებოდა ოქროს ხანას, მაგრამ შევჩი წითელ მახეს, ყდრებს აევს ოქრო ყანა. ვაი დედა, ეს რა ვნახე, მერეც ბევრჯერ მომჭრეს მკლავი, ტაძრად პირჯვის გადამსახველს, სამებაზე იჯდა ყვავი. ვაი დედა, ეს რა ვნახე, რაღა გითხრა სხვა ქართველო, შერჩენილო ნავე ნახევს, ვეძიებდი საქართველოს, მაგრამ ვაგლახ ვერსად ვნახე. ამის მერე ისტორია გინდა ქედა, გინდა ძრახე, მიწა მიაქვს ხვისტომიანს, დაეკარგა ფერი ძახველს, ღრუბლებიდან ქართლის ბედად, გვიმზეს ციხე, მოდი ნახე, მეყო დედა, მეყო დედა, რაც რომ შავი წლები ვნახე. ეს არის შესანიშნავი ლექსი ჩვენი მეგობრის ლაშა ნადარეიშვილის. ღმერთმა გაუმარჯოს. ეხლა კი ჩემი გადაცემის ძვირფას სტუმარს ლევან ლორთქიფანიძეს, შესანიშნავ პოეტსა და პროზაიკოს წარმოგიდგენთ. მისი ახალი წიგნის წარდგენა გვექნება დღევანდელ გადაცემაში, კიდევ ერთი ახალი წიგნი ამ წლის ბოლოს, ულექსობის აგონია, ასე ეწოდება ლევან ლორთქიფანიძის ახალ წიგნს. მაგრამ მის შემოქმედებას ულექსობა არ ეტყობა, მის შემოქმედებას ეტყობა ის ტკივილი, დარდი, მწუხარება, ის პოეტური აღმატებული სევდა, რომელიც რაღაცა ლაიტმოტივად გასძევს მთელ მის შემოქმედებას და თითქოს ცხოვრებასაც. იგი ყოფილი, მე ვიტყოდი, ქირურგია, საოცარი ექიმი იყო, მაგრამ რატომღაც ეხლა არ მიბრუნებია თავის პროფესიას, მაგრამ მისგან ულამაზეს ლექსთა
მარგალიტებს ღებულობთ ხან სოციალური ქსელიდან, ხან მის წიგნებიდან და დღესაც რაღაცნაირად რომ მიტყვიან მომშივდა ლევან ლორთქიფანიძის ლექსები და მოვიწვიე ამ წლის ბოლო გადაცემაში ლევან ლორთქიფანიძე. თუმცა მეკბირდებით რომ 2026 წელსაც აუცილებლად შევხვდებით ეს ორი მეგობარი ერთმანეთს ეთერში რუბრიკით ლიტერატურა, ხელოვნება, სულიერება. დიახ, სიტყვის ალავერც ვარ ჩემს მეგობართან შესანიშნავ პოეტთან, შესანიშნავ პიროვნებასთან, დიდი წინაპრების ღირსეულ შთამომავალთან, ალბათ კონსტანტინე ლორთქიფანიძემ წარუშნელი კვარი დატოვა ქართულ პროზაში, მისი ცაბუნია და ასე მოკდა მოხუცი მებადური და გინდაც გვადიბიგვა და ასე შემდეგ არის შედევრები იმდროინდელი და დღევანდელი ქართული პროზისა, ხოლო ნათელში იყოს ასევე მამამისი ბატონი გოგი ლორთქიფანიძე, იყო ჩემი უფროსი მეგობარი, საოცარი მექართულე, რომელიც უშეცდომოდ თუ შეიძლება იტყვას 99% 99 მიასედი უშეცდომოდ წერდა და მიტყველებდა ქართულად. მე ძალიან ბევრი რამე ვისწავლე მათგან და მიხარია რომ ჩვენი მეგობრობა გრძელდება ისევ. სიტყვის ალავერც ლევან ლორთქიფანიძესთან ვარ, პოეტთან და დღევანდელი საღამოთი დატკბები ჩემო ტელემაყურებელო ნაღდი და შესანიშნავი პოეზიით. ცოტა სევდიანი საღამო იქნება, მაგრამ მე თავიდანვე ვახსენე რომ მივესალმები ტელეპიროდის მაყურებელს, ქართული ტევეს ხო ტელეპიროდი რა იყო. ქართული ტევეს მაყურებელს და დავიწყოთ რა აუცილებლად. თუ არა იმდენად შორს ხარ რომ შენი შუქი ოდნავ ანათებს ღამისფერ სივრცეს და შენ სხეულზე ხალები მუქი მახელებს გულით ძლიერად მიცემს ამ უსასრულო სამყაროს არსის გაგებას ვცდილობ სიმართლეს ვეძებ და მიწიერი სიცოცხლის ფარსი ნატყვიარივით მაჩნი ამ კერძზე კითხვები როგორ როდემდე რატომ მაფორიაქებს და ველი პასუხს უსასრულობის დასასრულს ვნატრობ და მომავალში დავეძებ წარსულს. მშვენიერია და მომავალში დავეძებ წარსულს. ღმერთმა გაშოროთ საქართველოს მტრებს. ვინც არ დაღლილა გარდაცვლილ შვილის კოცნით, ის დამიწუნებს, რომ წერ სევდიან ლექსებს. წარსულს მივტირი სინანულით და ლოცვით, გავარ წყურვილით გამხმარ ბებერხის ფესვებს. სამშობლოს დამცველს თუ არ გისვრია ტყვია, დაჭრილ მეგობრის არ გაგიგია კვნესა, ასეთ მეომარს ვირ ეშმაკუნა ჰქვია, იმასვე იმკის, რასაც სიცრუით თესავს. როცა ბავშვების მკვლელი გიკითხავს მორალს და შენც უგნური გაღიმებული უსმენ, ვერ დაგიჯერებ, თუნდაც გალობდე ქორალს, მახვილით ხელში გებრძვი მომავლის მუსრალს, უწიგნურობით ბევრმა დაკარგა სახე, უსამშობლოთა გადაქცეულან ხროვად, და ვინც ეცდება ქართველს დაუგოს მახე, მათ ოჯახებში არ დასრულდება გლოვა. ეს პატარა საოცარი ლექსი, ფაქტიურად ამიტომ მიყვარს ლევან ლორთქიფანიძის პოეზია, მისი პოზიცია, მისი დამოკიდებულება წარსულთან, დღევანდელობასთან, საოცრად არის წარმოჩენილი. არა სადღაც ჩირგვებში მჯდომი შემოქმედის, არამედ კონგურებზე მდგარი შემოქმედია ჩემთვის ლევან ლორთქიფანიძე, რომლის კალამი არის მახვილი, სამშობლოს დასაცავად აღმართული და დღევანდელი აუბედითობის დასახადად და წარმოსაჩენად გალესილი. მადლობა ლევან. ეს მინიატურამ ეხლა ხან ერთი თვის წინ ასე დაახლოებით მუხრანობაზე დაიმსახურა დიპლომი და ასეთი საჩუქარი და ასე შემდეგ. ძალიან კარგი. ცოდვებით სავსე უძირო კალაც
სულის სიღრმეში ამაოდ ვმალავ ვერ შევეგუე ტყუილს და ღალატს ხმლის ნაცვლად ვიქნევ სიტყვას და კალამს სხვათა განკითხვა შემინდე ღმერთო ჩემი სამშობლოს სიწმინდეს ვერ ვთმობ 2 წლის ანდრია ლორთქიფაინძეს ეს კვეშვილიშვილის ეძღვნება რა თქმა უნდა ჩემო 2 წლის კაცო როცა შენს გვერდით ვამცობ ასე მგონია სიკვდილს ვამარცხებ თანაც მიკვირს და მიხარია ცოდვილს ცრემლებიც უხვად მომდის რომ მეც მაღირსა ზენა ბევრი ტყუილის თმენა და ჩემ შვილიშვილს ამ დროს ერთ საიდუმლოს განდო მე შენგან მაშინ წავალ როცა გაჩვენებ სავალს რომელსაც დღესაც შვენის წინაპრის სისხლის ფერი და ჩემს ნაჩუქარ ხანჯალს არ მოაკლდება გარჯა რადგან წამს გძნობ და ვიცი რომ მოღალატეს ფიცის აუგებ წეს და ვინძლო იქ სასულეთშიც ვიგრძნობ რომ ისევ ხარობს მიწა რომელსაც ანდრო იცავს შვენიერი ლექსია რა ესე იგი ფაქტიურად ლექსი კი არა ლოცვა შვილიშვილზე რა დალოცვა შვილიშვილს გაიხარე 18 ივნისი ძილი ისევ გაპარულა მოჩურჩულე ღამე მე რამდენად გამახსენებს გარდაცვლილ დროს დამეც წარსულის აბჯარს ავისხამ ვებრძვი აწყოს ბურანს და ყიჟინით მივაგელვებ მომავლისკენ ქურანს ადვილია წარსულიდან მომავლისკენ მზერა როცა იმედის ვარსკვლავი მოღრუბლულ ცას სერავს გაიელვებს კუდიანი და ჩაქრება ისე თითქოს ჩაფიქრებულ ნატრას გისრულებდეს მყისვე დრო არაფერს ეპოება თავაწყვეტით მიქრის დღევანდელობიდან წარსულს ვერავს მხოლოდ ფიქრი განცდილსა და გადატანილს ხსოვნის ნისლი ფარავს რაც კტანჯავს და ვერ ივიწყებ ცოდვილ სულში მალავ ბრავო ჩემს კითხველს არ ვიცი როგორ აღიქვამთ ნაწერს ნაცოდვილარს და ნაფიქრს ლექსებად იქნებ აუგად იხსენებთ დამწერს ჩუმად ხითხითებთ რა ელექსება ან იქნებ მოგწონთ წუხილი ღამით მწარე ნაზავი ცრემლის და სევდის აღფრთოვანება ლამაზი ქალით და მონატრება გაფრენილ დედის ურწმუნო კაცს ვერ შეუცვლი რწმენას ამას ყოველთვის დავგმობ და ვუფრთხი ვერა უკრძალა რქიანებს რქენას ვინიცის თავად ღირსი ვარ ფურთხის მაინც წერდი და დავწერ ისევ მომუნუსხა სიტკბომ ქართული ენის თითქოს სამშობლოს ტრებს ვესვრი ისრებს ჯილდოთ კითხველის განაჩას ველი ბრავო აუ შვენიერი დასასრული აქვს ამ ლექსს ესე იგი აი ველოდებოდი რითი დასრულდებოდა ეს მიძღვნა ქალბატონებს ქეთი გაბისიანს და ნანა ცინცაძეს ესე დროულად უკაცრიელ სერებზე უფოთლებო ხეებზე ვამჩნევ გამხმარ ნაყოფს დაღამებულ დღეებზე გახუნებულ ფერებზე უკვე აღარ ვლაყბობ თეთრი ვარდის სურნელით თავს იწონებს კუნელი ვეტრფი დამჭკნარ იას მზის ამოსულა სულველი უიმედოდ სულელი გული დამელია რა ვქნა თუ არ მიმართლებს ვეღარ ვებძვი მაფთრებს სამშობლოს რომ ხრავენ წერდი მხოლოდ სიმართლეს ბოლოს უფალს მიუმართე ძალით აღმარცხნავენ სული მეწვის საშინლად და არ ვიმჩნევ მაშინაც როცა ყველა ღელავს სიბერემ შემაშინა ქცევით მაინც ბავშვი ვარ ოცნების ბუშტს ვერ ბრავო ლევონ რა საოცარი გულწრფელი ლირიკა და მშვენიერი მიძღვნა კიდე ქალბატონი ნანა ცინცაძესა და ქეთი გაბისიანი
გურიამ გამახსენა. წვიმს უშენობის მასველებს წვიმა. შენი სურნელის მარადი ტყვევარ. უშენოდ აღარ ვესწრები წირვას. უწყლოდ გამხმარი ბებერი ხევარ. წვიმს და უშენოდ არ მიყვარს წვიმა. თოვლიც მომბეს და ფაფუკი შვიდი გახსოვს ზამთარში თაზე ხის ზირას თოვლზე ვხატავდით და მერე ვშლიდით. წვიმს გადაიღებს ოდესმე ნეტავ. წვიმაში ცრემლის სევდის ხიბლს კარგავს. მხოლოდ ერთს ცრემლის წვიმას ვთხოვ ნეტარს და სინანულის ყვავილებს ვქარგავ. ქურანი არა ლურჯი ჩემი ცხენი ქურანია ჯერჯერობით ერთგულად მიმაქროლებს თავაწყვეტილმა ჭენებამ სულ ამრია არაერთხელ ცხენიანად ჩამქოლეს ქისტის შემდობს შემიყვარდა სიმარტოვე მოჭრილ მკლავების ცოდვამაც მიწია უმწეოზე ვერასდროს ვერ ვიბატონე არასდროს არ დამიჩაგრავს წიწილა არა ლურჯი წაბლისფერი ჩემი ცხენი გაურკვეველ მომავლისკენ მიფრინავს და რადგანაც კვლავ არსად ჩანს ქვეყნის მხსნელი მომიტევეთ თუ ვერ გიწყვნით დითირამს. შვენიერი. ყვითელი ფოთოლი გიოს 18 ნოემბრის ღამეს დაბადების ღამეა და მომაკვდავ ყვითელი ფოთლით დაფარულ მიწას ვუმზერ მინავლებული ტკივილი მარწუხებს მიჭერს გულზე ღრუბლებში დაკარგული მზე გაახმობს ყვითელ ფოთოლს და შემოდგომის მიწურულს უხვად სევდისფრად მოთოვს სასაფლაოსკენ ავყვები თოვლით დაფარულ შარას და მიწიერი არსობის ამაოება მზარავს ტკივილი მშველის ვარსებობ და უკვე ხვდები რატომ გაშიშვლებული ხესავით მოწყვეტილ ფოთოლს ნატრობ გარდაცვლილ სიყვარულს აღარ მიზიდავს ფაფუკი თოვლი გაუკვალავში მთიდან დაშვება მახსოვს ყინვა რომ კოცნი და თრთოლვით იმ დღიდან დავრჩით ჩვენ დიდ ბავშვებად ყველა სიკეთე სრულდება ბოლოს და სააქაოც ოდესმე ქრება ერთი იმედით საზდო მხოლოდ რომ სამთელივით მადლი არ დნება ჰერბერა ეს პატარა მინიატურა მზისფერ ჰერბერას ქალბატონის სურნელი აზდის სიახლოვეს რომ არ მიკარებს და სადღაც გარბის თან შორეთიდან მიძღვნის ტრფობით სავსე ბარათებს მეც მოხიბლული მნათობივით უკუნს ვანათებ უცხლად დასინის გაძარცულ ხეებს მოწყვეტილ ფოთლებს ტალახში ზილავს უფლის დახატულ სახუნებს ფერებს გაბრმავებს თვალში შეგაყრის სილას ხან სიცხით გწვავს ხან ყინულზე ცივი გულს გატკენს როგორც აშარი ქალი სამთელს ჩააქრობს ხარობს და წივის სწორედ ამიტომ არ მიყვარს ქალი პასუხი სიყვარული უკვდავია ზოგჯერ იცვლის ფერს სუნთქავს ცდილობს გადაურჩეს დავიწყების მტვერს არაფერი არ ადარდებს არც არაფრის წამს ფერშეცვლილი სიყვარული ქამელეონს გავს ვნახე ანუ ლექსის საშინელება ამაზე ვიფიქრე წავიკითხვა მაგრამ წავიკითხე მაინც სიბატონო წუხარებით გულ გამსკდარი მახსოვს კაცი ტაძრის კედელზე წაშლილი ფრესკა ცარცით გარდაცვლილი დედის ღაწუზე ცრემლის კვალი მიტოვებულ სახლის კარზე ცხენის ნალი ქალი ვნახე უსირცხვილო ავი მრუში ამბიონიდან მოძღურავდა ბაიყუში ლეშიჭამი აფრინველმა გამკრა კლანჭი გაჩეხილი ტყევი ხილე თებში რაჭიც ჩვილის მკვლელი
უამრავი ეშმა ვნახე უსიყვარულოდ დამჭკნარი ბებრის სახე ბილწი წარწერა დანგრეულ ციხის ქვებზე და სანთლები თავ მოკვეთილ ხარის რქებზე ვერ ვივიწყებ შეშინებულ მტრების თვალებს გადაუხთელს ოჯახის და ქვეყნის ვალებს მეგობრის ტყვით ჩამსხვრელ თავის ქალას და აწყოში ვერ გამხევილ წავსულს მალავ აგძელებთ უიმედობა ვეღარ ვუძლებ მიწისფერცის რისხვას სისხნარევი წვიმა ყარს და მაწუხებს მოღალატეს არ პატიობ მის ხალს ვერ ვიშორებ ბედისწერის მარწუხებს ცდილობს მაგრამ არ მასვენებს გამჩენი ბოროტებას ბოროტებით ვშანთავ და ცოდვილი სულის გადასარჩენად ეშმაკებთან ბოლო ბრძოლას მართავ შენთან მინდა დავივიწყოთ ყველა დავა აივანზე ერთად სვავდეთ ჭიქაყავას გიკოცნიდე მზის ხივებით გამთბარ თითებს უბერებელ სიყვარულზე თხზავდეთ მითებს შენთან მინდა აგიხსნიდი ახალ ლექსით თუ რამდენი ტყუილი და ჭორი მესმის მოლოდინი ვერ განკურნავს სიმარტოვეს სიძულვილი ტრფობაზე ვერ იბატონებს შენთან მინდა სული კივის ვერ ვიშუშებ გაუსაძლის წავედ კივილს და სევდიან უღიმღამო ყოფის ბოლოს შენთან მინდა ამას ვნატრობ შენთან მხოლოდ ეს როგორ ჩანს არის ახალი ლექსები კი ესენი ამ წიგნშია შესული ჯერჯერობით არის ამ წიგნში შესული ხო კი ამ წიგნშია ანუ ჩვენ კიდევ ერთხელ მინდა ჩვენს ტელემაყურებელს ვაჩვენოთ ლევან ლოქიფანძის ახალი წიგნი ულექსობის აგონია აი ეს ლექსები რასაც კითხულობს ავტორი შესანიშნავი ლექსები სწორედ აი ამ წიგნიდან არის რომელსაც ქვია ულექსობის აგონია და ესე საოცარი სურათია დაჭმუჭნული ქაღალდი რომელზეც სწორედ ეს წარწერა და დადებული კალამი ეს ორიგინალური დიზაინის წიგნია კიდევ ერთი ახალი წიგნი ლევან ლორთქიფანიძის მე ყურადღებით გისმენ და საოცარი ლირიკაა აი ეს წინა წიგნში შეტანილი ლექსია მაგრამ წამოვიღე რატო სხვადასხვა გასართობი შოუები წარმოდგენები რო იმართება ტელევიზიაში გასართობებში არ გვაკლია ჩემი ახმით სამარცხვინო და არ გვაკლია ბედნიერება ბჭყალებში მიუღებელი ერთ-ერთ ესეთ გადაცემას რო უყურე სამარცხვინო და საშინელ დღეში ჩამაგდო იცით გადაცემამ ისეთი რაღაცა ხდებოდა იქ აი თუ კი რამე ქართული შეიძლება ყველაფერს დაცინეს ეგეთი რამე წარმოუდგენელი სპეციალურად ხდება თან სარკაზმით დაცინოდნენ და ეხლა საქართველოში დიდ მსახიობებს და გენიოსებს რა გამოლეს მაგრამ უცებ გამახსენდა რადგან ვითომ სატირული გადაცემა იყო დიდი იპოლიტე ხვიჩია და ეროსი მანჯგალაძე და აი ესეთი ლექსია აღფრთოვანება ჭყალებში მე ვიცი რომელ გადაცემაზეც საუბრობ ეხლა სამარცხვინო და ამაზრზე ეს არის სპეციალურად ქართული სულიერების დასაცინად და გასანადგურებლად ეს ტელე სამეძაო არხები რა ვაჰმე ჩემო იპოლიტე აფსუს ჩემო ეროსი მიკირტუმას როლი ერგო ქართულ ჩოხით შემოსეს დაბიოთა დასიურებს twins მომავალთაობას მსახიობ კაც და ქალ შორის ვერ შენიშნავთ სხვაობას ვაჰმე ჩემო იპოლიტე აფსუს ჩემო ეროსი მახსოვს თქვენი სიხალისე სხვა ფერის და გემოსი ახლა სასაცილო არის ეკრანიდან გინება უკადრისის კადრებელმა თუკი რამე ინება ყველაფერზე წამსვლელია ყველაფერი მოსულა მარგოს ძაღლად არ ვინაგდებს ბრინკა არის ორსულად მოსასაქმებელი იქცა სიყვარულის ედემად ბაზალეთის ტბა გავსეს იხნის კარტაგედებმა ქართულ ხანგის სილამაზე სასაცილოდ არ ყოფნით სამწუხაროდ ძირში მწარე
აღარ დაატკბა ნაყოფი ცრუქაქუნამ ჯღაბნელებმა შექმნეს გმირთა ეპოსი ვაჰმე ჩემო იპოლიტე აფსუს ჩემო ერუსი ეს ლექსი არის შედევრი და სუსტი ტკივილი და ჯანყი გადმოცემული ამ უმსგავსობის შესახებ რაც ხდება ტელეეთერებში ცნობილი პიროვნებების და საერთოდ ყოველივე ქართულის დაცინვა მიდის გეთანხმები აბსოლუტურად და ეს არის ერისთვის დამღუპელი ვისაც არ ახსოვს ახლა ისეთი გრანდები ქართული და კინოსი და თეატრისა როგორებიც ბრძანდებოდა ბატონი იპოლიტე ხვიჩია ბატონი ეროსი მანჯგალესელი იყვნენ ლეგენდები სიცოცხლეშივე ლეგენდები რომელსაც ერი ეთაყვანებოდა და ხელი-ხელს საგოგმანებელი ხალხი იყო მათი ყოველი როლი არის შედევრი შეადარეთ მსოფლიო კინოფილმებს და მიხვდებით იგივე იპოლიტე ხვიჩიას და იგივე ეროსი მანჯგალაძის ნათამაშები როლები გნებავთ კინოში გნებავთ სცენაზე არის შედევრები ეს ხალხი იყო მართლა ტალანტები ბუნებრივი აი ჩვენ სწორედ წინაპართა ამ დიდი წინაპრების ტალანტ წინაპრების ნაფუძვარზე ვდგევართ ესე მყარად კიდევ ამდენი მტერი გვეომება ყველა ჯურის ქრისტიანი არა ქრისტიანი ყველა ჩვენ გვეომება ხო უყურებთ არა ქრისტეს ყველა მტერი ჩვენ გვეომება ჯვარზე გაკრულ საქართველოს ღვთისმშობლის წირთომის საქართველოს რომელსაც გულში აქვს ჩახუტებული ქრისტეს კვართი სვეტიცხოველში აი ამ საქართველოს ეომება ყველა არა ქრისტიანი თუ ქრისტიანი მტერი და აი შვენივრად წინვალედ წარმოაჩინა პოეტმა თავისი ტკივილი და თავისი ჯანყი ამ და დამოკიდებულება ამ მსგავსობისადმი დიახ აი ახლა ახსარება ასეთი ლექსია შევწოდე მამაო უფალი არ ვიცა მიწაზე ვეძებდი კერპსა და წინამძღოლს ურსსა და უტიფარს აწვინღა და ამიცავს თუ სულში კეთილზე ბოროტი წინამძღვრობს შევწოდე მამაო მოუხმე უწმინდურს მშობლების ცრემლებით გავავსე სასმისი ღამე დღე დაღვიქვი უცხსა და უწიგნურს მჯეროდა ვიფრენდი მეც ოქროს საწმისით შევწოდე მამაო შევწოდე ესოდენ ვეძებდი სიმშვიდეს ვერავცდი ფათერაკს რის ლოყის მიშვერა ტერს ტყვია ვესროლე მრუშსა და მომპარავს უფალი გამთელავს შევწოდე მამაო დაბნელ და ნათელი სუსტი და ჯაბანი დავაფრთხე მუქარით მეგობრის საფლავზე ჩავაქრე სანთელი და მაინც მოველი შემინდობს უფალი შვილებს როდესაც მტერი ჩვენს მიწას გვართმევს შეშინებულნი ვერ ვამბობთ სათქმელს და გვეზარება განძრევა ხელის ნათელ მომავალს რატომ ღაველით როდესაც ბრძენი ჭყლოპინით ბავშვობს სულით ღარიბი კაცობს ან ნაშობს გლების ქვეყანა კნუტივით კნავის ფერს ვერ არჩევენ თეთრის თუ შავის როდესაც რწმენას გვიგინებს ხვლიკი და ტაშის ცემით კვერს უკრავს ბრიყვი შევხარით შვილებს უმსგავსო ქცევით შხამის სმითა და თრიაქის წევით როცა მავანი სიმართლეს მალავს და არც კი ეძებს სიცრუის წამალს სამშობლო მონაგგონია სხვისი შენ საქართველოს არ ახარ ღირსი ეს არის პატარა მინიატურები ესეც წინაწიგნიდან არის სხვადასხვა კუთხის მაზეა შეიძლება წავიკითხო კი ბატონო ძმანო ქართველნუარი საერთო ციკლის სათაური ხო რამოდენიმე ეს არის მეფე აფხაზთა ქართველთა რამთა ასე უწოდებდნენ დავითს შენ საქართველოს კლავი კი არა და მოკვეთილი ხარ თავი მანო გიმრავლოს გიმზალი გაშოროს ჩვენო სისხლო და სევდავ გახსოვდეს ასტამბულ ერთნი ყავს და ძმა შვილი მამა და დედა
ნიკორწმინდის და ბარაკონის ნათელი გფარავთ, სისხლი ხვანჭკარაგი ჩუხჩუხებთ ძარღვებში დინჯად, შაორს და ერწოს ნუ დატოვებთ, ნუ ჩახვალთ ბარად, რაჭველი კაცის სიდუხჭირე გულში მაქვს ხინჯად. თქვენ საქართველოს მეცი ხოვნენო, ძმებო სვანებო, ბევრი ეცადა ვერ დაიმონეს უშბა და შხარა, ვაჟნო ერთგულნო, ქალნო ქართული ცისადარებო, ტრის დასაფრთხობად კაცურ სვანური გოდებაც კმარა. ოჩოკოჩს ტყაშმაფა მოვტაცე, საჩუქრად მივართვი დადიანს, პირსახეს იხოკდა თხაკაცი და დასწყევლა ჩემი გადია, მეგრული ნანას ჰანგებზე გავზარდე, ცირა ბოში და მოთა, ყველა მარგალის ვაშკაცურ სხეულში მეომრის სული შფოთავს. არ გინახავთ ჭინჭაოს ტბა, რობლებს ზემოთ ლიბლივებს, დეკაყვავის და მაგონებს, მოტივტივე ლილიებს, შემოქმედის მონასტერში მაცხოვრის ხაცვეხები, კრიმანჭულით ქვას ხეთკავენ გურიელის გლეხები. მუცოდან თორღვა გამოვყვა, დამასტურს ერთად გვაწვიმა, ნეტავრადედამ გაზარდა სალიკლდეების არწივად, კარატის ჯვარსაც ვემთხვიე, უფალს შევწირე მადლობა, ნუ მიწყენთ თუ აპატიე, ალუდას ქისტის დანდობა. უფრო ლამაზი რა არსებობს კახელის ზვარზე, ხედავ წმინდანი ფეხში შველა ვაზის ჯურით მოდის, მრავალ ჩალმიანს და ურჯულოს დაატყდით თავზე, როგორც ღვთის რისხვა ელიაზე მომწყდარი ლოდი. ესეთი ისო ქართველებზე რომელი იყო? არა მაგათელებს. ხელად შევამჩნია. იმერლებზეც არ მაგეგრე. იმერლები და ქართველები გამოტოვა. არა გამომიტოვებია. აუცილებლად იქნება მომავალში მედია. თუ დამცალდა. ვერ შეგეწა. ვაგრძელებთ ხო? კი, ვაგრძელებთ. ეს ცოტა უცნაური ლექსია, მაგრამ რა ვქნა ხა. მერე რა რომ, ასე ქვია, ბუხართან დაწერილი. მერე რა რომ უშენობით გაყინულა ღამე, მერე რა რომ უკვდავების წყალს ვერასდროს დავლევ, მერე რა რომ გაგლეჯილი გული აღარ მიცემს, მერე რა რომ ვეღარ ვუძლებ მარტოობის სიცხეს, მერე რა რომ ზღვის ტალღებმა გამორიყა სევდა, მერე რა რომ გაფრინდი და სიზმაშიც ვერ გხედავ, მერე რა რომ ვერ ვაბრუნებ წაღმა ბედის ბორბალს, მერე რა რომ დამწყოდეული ნადირივით ბორგავ, მერე რა რომ ჩემს ეზოში აღარ ხარობს ნუში, მერე რა რომ თალხისფრად ჩანს ცის ტატნობი ლუში, მერე რა რომ სიყვარული ეგუება ღალატს, მერე რა რომ ვერ დაწერილ ლექსებს სულში ვმალავ, მერე რა რომ ვერ ვაღვივებ მინავლებულ ღადარს, მერე რა რომ ძველებურად ვერ ვადუღებ ბადაკს, მერე რა რომ სიცოცხლეში ყველა შხამი შევსვი, მერე რა რომს ვიმეორებ ლექსში, მერე რა რომ ტალახიან თოლში ჭკნება ია, მერე რა რომ გალიაში მკვდარი ჩიტი გდია, მერე რა რომ ვეღარ ვარჩევ ცრემლებისგან წვიმას და სათქმელიც დამუნჯებულს სამარეში მიმაქვს. ულექსობის აგონია. ეს უკვე აი ამ წიგნის სათაურია კიდევ ერთხელ. ვაჩვენოთ ჩვენს ტელემაყურებელს ულექსობის აგონია. ერთ-ერთი ლექსია სწორედ რომელიც წიგნის სათაურად არის გამოტანილი. მუზის ცრემლები ვთვალე და ჩავჩურჩულე ყურში. ჩემი წანწალა მთვარე სხვაგან წაწოლობ და გუში. ბჟუჟი ხმაურობს ბრაზით, გომის თას ნისლი მოსავს, ვეღარ დამწიფთა ვაზის ტევანი. ყრუმუნჯ მგოსანს, თოვლივით თეთრი ფუცლის, დანახვა წყინს და კალავს, რას ერჩის არ ვინ უწყის, უჯრის კუნჭულში მალავს, თვალებით წერს და ფურცელს, უჩინარ სიტყვით სერავს, ერთხანს დაწერილს უცქერს, თან ნაგვის ურნას ზვერავს, ურნაში ყრია სევდა,
ტკივილი მზე და თვარე ნაფიქრი რასაც ხევს და არ გათენების ღამეც რა კარგია გამოუქვეყნებელი და სასაფლაოზე ეს წინა კრებულში იყო ისევ მარტო ვარ და შენზე ვდარდობ საფლავს ვასველებ სრემლების თქეშით ჩემს გულის ტკივილს ვერავის ვამდობ ძულს ყველაფერი თებერვლის თვეში მონატრების და ლოდინის ბილიქს 20 წელია მინათებს გლოვა არაფრად ვაგდებ ეშმაკის ქილიქს გარდა ვიცულები და შენთან მოვალ ვეჭმა გაგაძლიეროს ლევან უძილო ღამე თავში ფერხული უწმინდურთა სიმღერა ეშმის ფიქრი გველივით გესლიანი მაჩუქა სევდამ არ გათენების დილად დგება დრო შხამის შესმის დაგეძებ თითქოს გვერდით ხარ და მაინც ვერ ხედავ ვიალერსები სარეცელზე მშვენიერ დემონს ყელზე ბაწარი ვენაზე დანა და გულში ტყვია და ხეთქილ ტუჩებს ვილოკავ და ვგზნობ სისხლის გემოს ჩემს არსებობას უშენობით სიკვდილი ჰქვია მოლოდინი თოვს სიმშვიდეა ღმერთო მიშველე ტუჟზე მადნება მორცხვი ფანტელი სამოთხის ბაღში თუ შემიშვებენ იქაც დამხვდება თეთრი ნათელი და თოვლილია გულში და თმაზე გამოდარებას ველი სასჯელად მარტო ავდივარ გაყინულ მთაზე ცოდვილი სულის გადასარჩენად ქრისტე შობის ღამე შობის ღამეა გაუსაძლისად ცივი და მშვიდი და ჩემს მეგობარ სიმარტოვესთან ვკითხულობ ლექსებს სულში აღბეჭდი უცოდვილ წარსულის სურათებს შლიდი და შიში მიპყრობს ნაკურთხი წყალის უფირსად შემსმელს შობის ღამეა ზეცაში ბწყინავს ვარსკვლავი მაცნე ჭეშმარიტების ქადაგებელის ანათებს ბაგას ხურვალე ლოცვა და სინანული მუხლებზე დამცემს და დამიბრუნებს რაზეც ვოცნებობ და რასაც ვკარგავ შობის ღამეა საოცრად ჩუმი წმინდაზე წმინდა ჩვილი იესოს წრემლიან თვალებს ხედავდე თითქოს უსიყვარულო გულქვა მიწიდან გაქცევა მინდა და უფლისაგან ბევრს არა მხოლოდ ნებართვას ვითხოვ ვაგზელებთ შვენიერი ლექსია შობაზე ახლა გამახსენდა რა საოცარი მისტერია ესე ქრისტე შობის უძველი სტილით 25 დეკემბერი რომელიც ხალე იქნება და ახალი სტილით 7 იანვარი კაცობრიობას თვითონ ღმერთი მოევლინა განკაცდა ღმერთი რომ ჩვენი ცოდვები ეტვირთა და ამ კაცობრიობა მაინც ვერ შეიგნო კი არა ზოგიერთმა ერმა ვერ დაინახა და ჯვარზე გააკრა და აწამა საოცარი მისტერია და დღესაც იგივე მეორდება ალბათ ყოველ 7 იანვარს თითქოს ახლიდან ებადება ჩვენს გულებში ქრისტე და ყოველ აღდგომას თითქოს ჩვენს გულებში ისევ ახლიდან აღდგება უფალი შვენიერი ლექსი წაიკითხე კი ბატონო ყვავილის ფურცელი გამქრალ სიყვარულს სასაფლაოზე მივართვი ია ხედავ გარშემო სხვა ყვავილების ფურცლები ყრია სიყვარული გავს ადრე ამოსულ ყვავილის ფურცელს მზის ხივებს წვიმას ქარაშოც ტალახს და ყინვას უძლებს მოღალატე დრო თავქუდ მოგლეჯით გიჟვით გარბის რაც დაკარგე და ვეღარ პოულობ წუხილად არ ღირს და ამიტომაც ყვავილის ბოლო მოწყვეტილ ფურცელს გადავიწყების ნიაღვარში
ჩაძირულს ვუმზერ წარსულს შენზე დაწერილი ლექსის უწყლოდ ჩამქრალი ცეცხლი არ მენანება სიტყვები აღარ მყოფნის აღწერო ერთად ყოფის გაელვარება გძნობ რომ უძილო ღამის ყველაზე ტკბილი წამი დამავიწყდება სევდით გამძღარი ფიქრი უფსკრულისაკენ მიქრის და დამიწდება ვერ ღირსებით ანუ ჩამქოლეთ ვისაც არ გეზარებათ როცა ვერ არჩევ ბნელისგან ნათელს მტერს ხან უმღერებ ხანაც ხელს ართმევ ტაძარში როცა არანთებ სანთელს ვერ ღირსები თავისუფლებას როცა სამშობლოს არ უზდი შვილებს მუცელში იკლავ უსუსურ შვილებს წაბილწავ პაპის საფლავის ფილებს ვერ ღირსები თავისუფლებას როცა უგნურო ცეცხლში წვავ წიგნებს როგორ აივლი საზვერეს კიბეს სულით საფყარი თუ ისსებ ჯიბეს ვერ ღირსები თავისუფლებას როცა ვერ ხვდები რა გელოდება ყურად არიღებ შობლის გოდებას და სახარება გესმის ბოდვებად ვერ ღირსები თავისუფლებას საოცარი ლექსი წაიგიქე რამდენმა რამემ გაირბინა თვალწინ რა როცა ტაძარში არანთებს სანთელს ზოგიერთი აგერ ახლა არ მინდა დავასახელო ზოგიერთი ტაძარში სანთელს სანთებდა და ას მამაოჩვენა სამბობდა და ახლა ისიც არ ვარ გაკითხე არ გამეკითხა უბრალოდ ვიმეორებ სხვის სიტყვას რომ მე ვინ უნდა გამეკითხო თავიდან საკითხავად განსაკითხველი ვარ სიჩუმეს შენ სურნელში გავათენე ღამე გაზაფხულის ტანზე ვკოცნე კვირტები უშენობით გაუსაძლის წამებს ჩინდაკარგულ თვალებით ვაკვირდები ახლა თავიც აღარა მაქვს ფიქრის უგულობა ანკარა სულს აშმორებს გაუხედნავ ქურანივით მიქრის დრო და ერთუც უსაშვებად გვაშორებს გათენდა და კვლავ სიჩუმე რეკავს არ გაჩერდა დუმილითვე მაწამა და დამშეულ ფრინველივით კენკავ ჩემს გარშემო მიმობნეულ საწამლავს ლექსი არითმია გადაუღებლად და უსაშველოდ წვიმს რუხი ღრუბელი გომის თის წვერზე ზის შეშინებული ნადირ ფრინველი კრთის სველცის ტატონობზე ნასახიც არ ჩანს მზის შენი ტანივით სიო ათრთოლებს ფოთოლს და შენი ცრემლის მსგავსი ცრემლის დიდ ვერხვებს შენი სურვილით თავ დავიწყებით ვლოთობ ვეცადე მაგრამ შენს ფოტოსურათს ვერ ვხევ დედა ვატირე გადამალავის მზის ამაოდ ველი გამოდარებას დღის წვიმა წარსულის ყველა ნაკვალევ შლის შენს ნაჩუქარხაც სისხლის მირონის დის აი ეს ლექსი როცა შენ სახთან ჩავივli ჩვენმა საერთო მეგობარმა ზაზა მამალაძემ მისი ძმის შექმნილ მელოდიაზე მიმღერა სხვაშორის ზაფხულში ჩამოვიდა ჩემთან დაბადების დღეზე გურიაში და იქ მიმღერა შეასრულა ზაზა საოცარი ხელოვანია მაგის მისმა ძმამ და თომი შესანიშნავი კონცერტი ჩაატარა სხვათა შორის სამშობლოს გასში და ძალიან თვითონ თავის მაცმამ და თავისი ამ მეგობრის შვილებმა ესეც საოცარი გააცოცხლა რო თქვენ ძველი თბილისში ესეთი ლექცია როცა შენ სახთან ჩავივli როცა შენ სახთან ჩავივli სული სიკეთით მევსება და ისფერი ყვავილის ვხედავ იხარეს ფესვებმა ია ცრემლიან თვალებით სევდიან ზღაპარს მიამბობს წარსულ სად დაემალები გალია უყვარს იადონს ისფერია ზღაპარიც და დატყვევებულ მგალობელს არ შეტრუსვია წამწამიც ნაწყალობებნი სწყალობენ ამავების დედოფალს აღგიქვამ უცხო ქალივით აბა მე ისიც მეყოფა როცა შენს
ხახთან ჩავივლი. შვენიერი ლექსია. დაუსრულებელი ინსომნია. და ნელ-ნელა გადაცემის დროც ნელ-ნელა დასასრულისკენ მიდის. მოასწრებთ თუ? კი, აუცილებლად. დაუსრულებელი ინსომნია. ღამეა შავი, ჩუმი და ცივი, ცაზე ვარსკვლავთა ალმასის მძივი. ნათლის ღება ზამთარი ართობს. შენი აჩრდილის მნათობი მათბობს. ეზოს ბაღიდან ანცი ჭრიჭინა დამცინის, რადგან ხელში მიჭირავს სუფთა ფურცელი და სტრიქონს ვეძებ, გაუყვალავ და გაუვალ გზებზე. ღამეა ბნელი, მუნჯი და ყინვა, ჭრელ ხანჯალივით ძვალ რბილში ატანს, ვეხები ჭირხლით დაფარულ მინას, დამზრალი თითით, შენს აჩრდილს ხატავ. შვენიერი ლექსია. და ერთი წაიკითხე კიდე, რამდენი ბევრი დარჩა ლექსები? სამი ძალია. წაიკითხე. ეს ახალია წიგნშიც არის შეტანილი. რომელია? აი ნერვისთვის გამზადებული. კი ბატონო. ლექსია. სიყვარულს. ვარსკვლავის ციმციმს ვამჩნევდი ცაზე. ამაოების სასრულად ვთვლიდი. დავიღალე და გავდექი განზე. ბოროტებაზე სიკეთეს ვცვლიდი და ახლა სიკეთისაგან დაცლილს სული მეწვის და ამას მთხოვს მხოლოდ სიკვდილი თუ ამოსუნთქვას მაცდის წავით ჩურჩულებ შენს სახელს ბოლოს და აი არ მიყვარს თუ მოსწრებთ ეს წინაწილში მაგრამ ეს ლექსი მიყვარს და კიდე წაიკითხე და მაგით არ მიყვარს ესე ქვია ამ ლექსს არ მიყვარს ღამე, ჩუმი და მშვიდი, არაკაცები, ქლესა და ფლიდი, ქარაფშუტობა არ მიყვარს ქალის, ვერ ვიტან ღამით კატების კნაველს, არ მიყვარს გაუმაძღარი ღორი, მახჩობს დამწვარი ფოთლების ბოლი, არ მიყვარს ქარი, ვერ ვიტან სიცხეს, ვერ ვეგუები სხვათა გამკიცხელს, არ მიყვარს კაცი, ქალივით ნაზი, გათურქებული არ მიყვარს ლაზი მაუბედურებს მოხუცის წრემლი ვერ ვიტან როცა დედაშვილს წყევლის არ მიყვარს გათხრილ საფლავის ცქერა შემფასებელის ვერ ვიტან მზერას ნადირობისას არ მიყვარს ნისლი კაცი რომელიც უმიზნოდ ისვრის ვერ ვიტან ტალახს ლაფსა და ჭაობს უვიც რომელიც ცოდნესთან დაობს არ მიყვარს ვინც ბატკანს დანით თავს ჭრის და არც დასასრული არ მიყვარს გზის და ახლა ამ ლექსზე რო დავასრულო რაღაც არ გამოვა დასასრული არ მიყვარს გზის კიდე ერთი ლექსი წაიკითხე და ამით დავასრულებ მაშინ აი ყვავილებს წავიკითხე კი ბატონო გვირილას ბოშას ვამსგავსებ უძღებს ფურცელ გლეჭ და ტკივილს ვუძლებ სათნო ქალივით ნაზია ია ვნება დაცლილი სიყვარულია შეცხვენილ ქალს გავს ყაყაჩო მინდვრის მიმატოვებს და სადღაც შორს მიდის დედოფლის გვირგვინს იჩემებს ვარდი ეკლით დაჭრილი მომაკვდავს გავდი ნაღალატებ ქალს გავს შავი ტიტა წინათ უყვარდი ახლა ვერ მიტანს ყველაზე მაღალ მთის წვერზე მოჩანს ნანატრი ქალის ხიბლი აქვს შროშანს შიშველ ქალივით მორცხვი და თეთრი ენძელა მხოლოდ სიზმარში მეტრფის იასამანის სუნი და ფერი მაგონებს ქალს ვინც მუდმივად მელის ბრავო აი ეს იყო ლევან ლორთქიფანიძე დღეს მისი ახალი წიგნიდან ულექსობის აგონიიდან წავეკითხეთ ახალი ლექსები და სხვათა შორის ისეთი ლექსებიც რომელიც არც ამ წიგნშია შეტანილი ჩემი გადაცემა ჩვენი გადაცემა ნელ-ნელა დასასრულს მივახლოვდა კიდევ ერთხელ გილოცავთ დამდეგშობა ახალწელს სიკეთე სიხარული და ბედნიერება ყოფილიყოს ჩვენს ძვირფას საქართველოს ჩვენ მამულში ღმერთმა დაიფაროს დაიცვას
და გააძლიეროს ჩემი ქართველობა. ჩემი ძვირფასი სტუმარი კი იყო შესანიშნავი შემოქმედი ლევან ლორთქიფანიძე. იმედია მშვიდობა იქნება 2026 წელს აუცილებლად მოვიწოდოთ ჩემს მეგობარს ლევან ლორთქიფანიძეს ერთ-ერთ გადაცემაში. გილოცავთ ყველას დამდეგ შობა ნათლისღების ლამაზ პოეზიის საღამოებს. რავალს დაგვასრულს ღმერთმა. ამინ. ნახვამდის კარგად ბრძანდებოდეთ ჩემო ქართველებო. ნახვამდის.